ეთერშია ღია ეთერის სპეციალური გამოშვება TV4-ზე. ახალამებს მარიამ ხოდელიძე გაგაცნობთ. რუსთავის ცხელების ცენტრის პაციენტს კორონავირუსი დაუდასტურდა, როგორც ღია ეთერს ცენტრში განუცხადეს. 82 წლის პაციენტი რუსთავში სომხეთიდან გადმოიყვანეს. როგორც ცნობილი ხდება, კოვიდ ინფიცირებული პირი საქართველოს მოქალაქეა და ის სამცხე ჯავახეთიდანაა. კორონავირუსი არ დაუდასტურდა რუსთავის ცხელების ცენტრში მოთავსებულ 5 პაციენტს. ამ დროისთვის ცენტრში კიდევ 8 პაციენტია მოთავსებული და მათ კორონავირუსზე გამოიკვლევენ. ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოფელ გეტაში მკაცრი საკარანტინო რეჟიმი მოიხსნა. დღეიდან ადგილობრივი მცხოვრებლები ქვეყნის მასშტაბით თავისუფლად გადაადგილდებიან. შეგახსენებთ, ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოფელ გეტაში მკაცრი საკარანტინო რეჟიმი 15 მაისს დაწესდა. თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში კოვიდ ინფიცირებული ყველა პაციენტი გამოჯანმრთელდა. ამის შესახებ ღია ეთერს მუნიციპალიტეტის მერიიდან აცნობეს. თეთრიწყაროში კორონავირუსის 55 შემთხვევა ფიქსირდებოდა. მუნიციპალიტეტის პრესსამსახურის ცნობით ამ დროისთვის თვითიზოლაციაში 1, ხოლო კარანტინში 27 მოქალაქე იმყოფება. ამ დროისთვის თეთრიწყაროში თერმოსკრინინგის მესამე ეტაპი მიმდინარეობს. დღეიდან დახურულ საჯარო სივრცეებში, საზოგადოებრივ ტრანსპორტსა და ტაქსიში პირბადის გამოყენების წესის დარღვევისთვის ფიზიკური პირი 20 ლარით, ხოლო იურიდიული პირი 500 ლარით დაჯარიმდება. რას ფიქრობენ რუსთაველების სანქციაზე და მოსალოდნელი არის თუ არა, რომ ქვეყანაში მოხსნილი რეგულაციები ისევ დაწესდეს? ნახეთ ნანუკა მაღლაკელიძის სიუჟეტში. პირბადის გამოყენების წესის დარღვევისთვის დახურულ საჯარო სივრცეებში, საზოგადოებრივ ტრანსპორტსა და ტაქსებში მოქალაქეები 20 ლარით, ხოლო იურიდიული პირები 500 ლარით დაჯარიმდებიან. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში დაშვებულია გამონაკლისებიც იმ მოქალაქეებზე, რომელთათვისაც პირბადის ტარება სავალდებულო არ იქნება. სპეციალისტების მთავარი რეკომენდაცია კვლავ წესების დაცვა და სიფრთხილის გამოჩენაა. პირბადის ტარება სავალდებულო იქნება საჯარო და კერძო დაწესებულებების მისაღებში. სავალდებულო იქნება საერთო სარგებლობის ლიფტებში, სავაჭრო ობიექტებში, ესენიც გახლავთ მაღალი რისკის შემცველი დახურული სივრცეები, სილამაზის სალონებში და ესთეტიკური მედიცინის ცენტრებში, სადაც ასევე ვირუსის გავრცელების რისკი მაღალია, ზოგად საგანმანათლებლო, პროფესიულ და უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში, აქაც მოგეხსენებათ რისკი მაღალია და პირბადის ტარება სავალდებულოა, აგრეთვე საზოგადოებრივ ტრანსპორტში, აქ იგულისხმება მათ შორის მეტროპოლიტენი, იგულისხმება მათ შორის ტაქსები, წესი არ შეეხება 6 წლამდე ასაკის ბავშვებს, გავითვალისწინეთ, აქ ბუნებრივია შესაბამისი სპეციალისტების რეკომენდაციები, აგრეთვე იმ ადამიანებს, რომლებსაც მაგალითად აქვთ სასუნთქი სისტემის პრობლემა. ჩვენი რეკომენდაცია დღეს არის ის, რომ ყველამ დავიცვათ რეკომენდაციები, რასაც იძლევა ჯანდაცვის სექტორი და თუ ყველა დავიცავთ ამ რეკომენდაციებს, დიდი ალბათობით ჩვენ ამ მეორე ტალღაში შეიძლება არ შევიდეთ, გამიგეთ? 20 ლარი პირბადის ტარების წესის დარღვევისთვის. რუსთაველებისთვის სანქცია ზოგ შემთხვევაში მისაღებია, თუმცა არიან ისეთებიც, რომლებიც ფიქრობენ, რომ დისკომფორტის მიუხედავად საზოგადოება პირბადის გამოყენების წესს მძიმე სოციალური პრობლემის გამო არ დაარღვევს, რადგან ჯარიმის გადახდა ფინანსურად არ შეუძლიათ. რამდენად ლოგიკურია ჯარიმა 20 ლარი პირბადის ტარების წესის დარღვევა? ერთხელ ძალიან კარგია ყველასთვის და ყველაფრის, მაგრამ რამდენად შესაძლებლობა აქვს ყველასთვის 20 ლარი გაიღო და ამაში ვხედავ პრობლემას. თანხა არის ადეკვატური. ნამდვილად არის ადეკვატური. იმასთან შედარებით, რა მდგომარეობაც არის დღეს საქართველოში. ლოგიკურია. თავდაცვის მიზნით უნდა გავიკეთოთ. და დავჯერო ჩვენ ჯანდაცვის მინისტრს. მე მგონი 10 ლარით საკმარისია, რომ ადამიანი გაუფრთხილდეს მაგათი ლარის დაკარგვას. 20 ლარი ძალიან ბევრია. საზოგადოების პოზიციის კვალდაკვალ ქალაქის სხვადასხვა ობიექტებში მოქალაქეების დიდი რაოდენობა პერიოდულად შეინიშნება. ქრონიკის კამერებმა გადაიღო კადრები, რომლებშიც ჩანს, რომ პირბადის გამოყენების წესი სწორად არ არის დაცული არც საზოგადოებრივ ტრანსპორტში. პირბადების გამოყენების წესებს როგორც მძღოლები, ასევე მგზავრები არღვევენ. ქალაქში ზოგიერთ მისამართზე კვლავ რჩებიან გარემოვაჭრეები, რომელთა საქმიანობაც სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ არ რეგულირდება. არაფერი არ მგონია.
ის რომ ხელმძღვანელი უნდა გაკეთოთ ან სხვა არაფერი არ აქვს. მაინტერესებს რეკომენდაციები თუ მიიღეთ რაიმე მერიის მხრიდან? არაფერი არ მიმიღია. ტელევიზორს ხო უსმენთ რომ პირბადე უნდა გვეკეთოს და ბიკეტი აქ მაქვს. ხან რო დამცხება ჩამოვიწერენ, ყოველ წუთში ვერ გავძლებთ ბაბო, ძალიან ცხელა და. იცავს ხალხი ამ წესს ტრანსპორტში დახუროს? არიცავს, იმიტომ რომ აი ცხვირსა და პირს არიცავს, იცავს მარტო პირს და ეს არ არის. აი ეს არის დასაჯარიმება სრულად და ნორმალურად და ყველა ზომის დაცვით უნდა იყოს ეს პირბადე. მე ხშირად მოძრაობ და კი იცავ. მე არ შემემჩნევა რომ არ ეკეთებ. ასრულებენ და მე მგონი ჯარიმა რო იქნება, უფრო კარგად შეასრულებენ. ის მიმაჩნია რომ თითქმის 90% იცავს, კი. აი სადაც შესრულო ყველას უკეთე და ყველა იცავს საკუთარ თავს. მეტნაკლებად მე მგონი იცავენ, კი. მაგრამ თუ ცოტა ასე სიმკაცრე არ დარჩა, მე შეიძლება რაღაც გაუთვალისწინებელი მოხდეს. რუსთავის საზოგადოებრივი ჯანდაცვისა და უსაფრთხო გარემოს ცენტრის ხელმძღვანელი დავით ბეგაშვილი ამბობს, რომ არსებული ვითარების გათვალისწინებით არ არის გამორიცხული გარკვეული შეზღუდვები აღდგეს ან თავიდან დაწესდეს. ის მოქალაქეებს რეკომენდაციის დაცვისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდებს და განმარტავს, რომ რეკომენდაცია არა მხოლოდ ფორმალურად, არამედ ზედმიწევნით და ზუსტად უნდა შესრულდეს. მისი განცხადებით წესების ნაწილობრივი დაცვა შედეგს ვერ მოიტანს. გადააჭარბებს შემთხვევათა მატება იმ რაღაც გარკვეულ გონივრულ ზღვარს, რისი მართვაც შეიძლება და დაყრდნობა შეიძლება, თუ გადააჭარბებს, რა თქმა უნდა, შეიძლება კონკრეტულ შეზღუდვებზე ისევ დაგვიდგეს საკითხი და რაც არ არის სასურველი, რა თქმა უნდა, არც ხელისუფლებისთვის ამ შეზღუდვის განხორციელება და არც მოქალაქისთვის. არც ცხვირზე აწეული პირბადე და არც ასე ვთქვათ, არასწორად გამოყენებული პირბადე არ მოგცემს ჩვენ შედეგს. პირბადეს აქვს თავის ხმარების და თავის მოხმარების წესი აქვს. მის სახეზე მორგებასაც, მის მოხსნასაც. არ უნდა მოხდეს ხელით პირბადეზე უშუალოდ შეეხება ის, რაც ფარავს ჩვენ ცხვირსა და პირს. არ უნდა მოხდეს, რომ არ მოხდეს მექანიკურად დაბინძურების ან ხელიდან პირბადეზე გადატანა, ან პირბადე რასაკეთებს თავისი მდებარეობით და თავისი სტრუქტურით გვიცავს. დღეს, როდესაც ქვეყანაში რიგი შეზღუდვები მოიხსნა, ახლა მთავარი ყურადღება რეკომენდაციების შესრულებას ენიჭება. გადაჭრის თუ არა წესების ფორმალურად შესრულების პრობლემას, პირბადეების სავალდებულო ტარებაზე დაწესებული ჯარიმები ეს კვლავ გაურკვეველია. თუმცა ფაქტია, რომ ჯანდაცვის სფეროს სპეციალისტების ერთადერთი რეკომენდაციაა, რომ რეკომენდაციები ზედმიწევნით იქნას დაცული. კორონავირუსი რუსთავის ცხელების ცენტრის კიდევ ერთ პაციენტს დაუდასტურდა. რა მდგომარეობაა რუსთავის ცხელების ცენტრში და როგორი ეპიდემიოლოგიური ვითარებაა ქალაქში. ნანუკა მაღლაკელიძემ ჩაწერა ინტერვიუ რუსთავის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელთან დავით ბეგაშვილთან. ჩვენ ვიცით, რომ რუსთავის ცხელების ცენტრში 82 წლის პაციენტს დაუდასტურდა კორონავირუსი. რომ გითხრათ, რას უკავშირდება და თუ არის ცნობილი წყარო და რას უკავშირდება ეს შემთხვევა? დიახ, გუშინ იყო ასეთი შემთხვევა, დაფიქსირდა ცხელების ცენტრში მყოფ პაციენტთან. ახალი კორონავირუსის შემთხვევა. რა თქმა უნდა, დავინტერესდით, მოვიკვლიეთ. ეს ამ პიროვნებას უფიქსირდება 13-ში საზღვრის კვეთა, ის საქართველოს მოქალაქეა, საქართველოში დაბრუნდა ჩვენი მეზობელი ქვეყნიდან და მალევე მეორე დღესვე, ასე ვთქვათ, წამოვიდა კლინიკა, ამის საფუძველზე მოხვდა ცხელების ცენტრში და დაუფიქსირდა COVID. ეს არის შემოტანილი ქვეყანაში შემოტანილი შემთხვევა. გასაგებია. ასევე გკითხავთ ერთ-ერთ მედდასთან დაკავშირებით, რომელიც რუსთავში მცხოვრებია და რუსთავის მოქალაქე მკვიდრია. მასთან დაკავშირებით იყო ძალიან ბევრი ორაზროვანი მოსაზრებები, რომ იყო თვითიზოლაციაში, იყო საუბარი იმაზეც, რომ ჰქონდა კონტაქტები. რო გითხრათ ამ შემთხვევასთან დაკავშირებით რა ინფორმაციაა და მოძიებულია თუ არა ყველა კონტაქტი? კი ბატონო, წინა შემთხვევასთან, რომელიც რუსთავს უკავშირდება, მოძიებულია ყველა კონტაქტი აბსოლუტურად და რაც შეეხება იმ მოსაზრებებს რაღაც თვითიზოლაციაზე, მეც ვნახე ასეთი გავრცელებული, მეც ვადევნებ რა თქმა უნდა თვალყურს, მეც ვნახე ასეთი გავრცელებული აზრი, მაგრამ ოფიციალურად ამ პაციენტს მე ვერც ერთი დოკუმენტი ვერ ვნახე, სადაც მას, როდესაც განესაზღვრება ადამიანს თვითიზოლაცია, იქ დგება
შესაბამისი დოკუმენტი და იქ თავის კონტროლი ხორციელდება და ასე შემდეგ. მე ასეთი რამ ვერ ნახე. აქედან გამომდინარე, არც არის საჭირო ადამიანზე ის არის პაციენტი, ის არის ჩვეულებრივი ადამიანი, ძალიან კარგი ადამიანი, ქართველი ადამიანი და ჩვენი თანამოქალაქე, რომელსაც უსურვებ მარე გამოჯამთელებას. კონტაქტებზეც თავის საქმიანობას დროულად. ყველა კონტაქტი შესწავლილია, ყველა კონტაქტი კონტროლზეა, გარკვეული რაოდენობა ეკუთვნოდა, ასე ვთქვათ, პროტოკოლით ეკუთვნოდა და დავტესტებთ, რომლებიც ჯამთელები არიან და ველოდებით შესაბამის ინსტრუქციის მიხედვით ხელახალ დატესტვას და დარწმუნებული ვართ, ყველა ჯამთელად იქნება. რამდენ კონტაქტია საუბარი, გითხრათ მე? მთლიან ჯამში დაახლოებით 20 კონტაქტია საუბარი. ეს რუსთაველები არიან ეს 20-ით? ზოგი რუსთაველია, ზოგი არა რუსთაველი. და ბოლოს კითხავთ ბატონო დავით ინფორმაცია რომ მოგვაწოდა თვითიზოლაციასა და კარანტინში მყოფ პირებს რამდენია ასეთი მოქალაქე ქალაქში? ჩვენი შემთხვევიდან გამომდინარე გახლავთ 7 ადამიანი თვითიზოლაციაში რუსთავზე მაქვს საუბარი რუსთავში მყოფებზე 2 კი საკარანტინო სივრცეშია თუმცა ყველა რამდენიც დავასახელე ყველა იზოლირებულია. თუ კითხავთ აი არსებული შემთხვევებიდან გამომდინარე მოსალოდნელია თუ არა რომ რუსთავის ცხელების ცენტრი კვლავ კოვიდის მიმღებ ცენტრად გარდაიქმნა? ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ არ გახდეს ამის საჭიროება რომ ცხელების ცენტრი კვლავ კოვიდ სამკურნალო დაწესებულებად გადაკეთდეს. ამისთვის ყველაფერს ვაკეთებთ და კიდევ ამბობ ხოლო ჩვენ გაკეთებულზე არა იმედი გვაქვს რუსთაველების ჩვენი მაცხოვრებლების რომ გავაგრძელებთ სწორ მიდგომას დაავადებასთან მიმართებაში და არ გახდება საჭირო ხელახლად კოვიდ კლინიკად გადაკეთება რუსთავის ცხელების ცენტრების და ამისთვის ყველაფერს აკეთებს მინდა განსაკუთრებულად გამოვხატო რუსთავში 2 ცხელების ცენტრი მოქმედებდა ამ ცხელების ცენტრის თანამშრომლები ყველა თავისი ადმინისტრაციით თავის ყველა ყველაზე რიგითი თანამშრომლის ჩათვლით რაც გულისხმობს იმ მაქსიმალურად წესების დაცვას მედპერსონალს თავის წესები აქვს და იმ მიდგომას რომ არც მომხდარა და დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი მედპერსონალი შეინარჩუნებს ამ მიდგომას და ამ კარგ სტატუსს ჩვენ ჯამთელი მედპერსონალი ემსახურება ჩვენ ხალხს და სწორად ემსახურება. მომატებულ შემთხვევებთან დაკავშირებით საზოგადოებაში საკმაოდ ბუსირებს ეს მოსაზრება, რომ შესაძლოა მეორე ტალღა შეუერთდეთ. აი როგორ რა შეგიძლიათ გითხრათ, რას უკავშირდება ეს მომატებული შემთხვევები ქვეყანაში? რაც შეეხება ვირუსის გავრცელების ტენდენციებს, ამაზე რა თქმა უნდა შეიძლება ბევრი ვისაუბროთ და ძალიან სხვადასხვა თეორიით მიუდგეთ ასე ვთქვათ მოკლებასაც, მომატებასაც, მაგრამ ჩემი და ჩემი კოლეგების გამოცდილებით ასე ვთქვათ, დღევანდელი სიტუაცია შეიძლება შეფასდეს როგორც დაწყებული, ასე ვთქვათ, დაავადების განვითარების პირველ ციკლად ისევ, ჯერ ნაადრევია მეორე ეტაპზე და მეორე ტალღაზე საუბარი. ეს არის გაგრძელება იმ პროცესის, რაც დაიწყო. რაც ქვეყანაში ვირუსი შემოვიდა და დაფიქსირდა. ისევ ვიტყვი რომ სიტუაცია ჩვენს ქვეყანაში, რა თქმა უნდა, არა საქართველოში, ექვემდებარება კონტროლს და ეპიდემიოლოგიური რეჟიმი შეიძლება მივიჩნიოთ, ასე ვთქვათ, არამძიმედ, სუბუქად, აი იმ მონაცემებით, რაც დღეს გვაქვს და რასაც დღეს, ასე ვთქვათ, მოკლეხნიან პროგნოზს ვაკეთებთ, რომ რა შეიძლება იყოს. ეს ასატანია, ასე ვთქვათ, როგორც ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით, ისე სამედიცინო მომსახურების მიმწოდებლების კუთხით, იმიტომ რომ ეს საქართველოსთვის აბსოლუტურად ჩვენი ჯანდაცვის სისტემისთვის არ შეადგენს ამ ეტაპზე პრობლემას. თუმცა არ მინდა გამომივიდეს მხოლოდ ჯანდაცვის სისტემის სიმძლავრეებით ვაფასებდე სიტუაციას. ნებისმიერი მოქალაქის დაავადება ეს იქნება ახალგაზრდა თუ ხნოვანი თავისთავად უსიამოვნო ცუდი ფაქტია რა თქმა უნდა იმიტომ რომ გარკვეულ რისკებს ეს დაავადება ატარებს თავისში მისი ხასიათი მისი განვითარების ხასიათი და თვითონ მოქალაქე უნდა იყოს მაქსიმალურად რა თქმა უნდა ყურადღებით და ოპერატიულად უნდა მიმართოს შესაბამის სამედიცინო დაწესებულებას რომ დროულად დაიწყოს მისი კურნალობის პროცესში ჩართვა, მის ჯანმრთელობაზე დაკვირვება და როგორც გავრცელების, ანუ ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით, ისე მისი საკუთარი ჯანმრთელობის დაცვის კუთხით.
დიდი მადლობა თქვენსაც წარმატებას გისურვებთ ბატონო. დიდი მადლობა. პანდემია და კულტურა. ჯანაცვის სამინისტრომ კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით კულტურული ღონისძიებების გამართვისთვის რეკომენდაციები შეემუშავა. რა რეკომენდაციების დაცვა მოეთხოვებათ თეატრებს და იმ მოქალაქეებს, ვისაც სპექტაკლებზე დასწრება სურს. ღია ეთერის კითხვებს გიგა ლორქიფანიძის სახელობის რუსთავის დრამატული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი სოსა ნემსაძე პასუხობს და ის გვეტყვის თუ რა გეგმები აქვს რუსთავის თეატრს. Სადრო გავაჟღეროთ ის რეკომენდაციები, რაც ჯანაცვის სამინისტროს მხრიდან გაიცა. რა რეკომენდაციების დაცვა მოგიწევთ თქვენ აქ, მსახიობებმა როგორ უნდა იმუშაონ ამ პირობებში, თუნდაც რეპეტიციის დროს ან სპექტაკლის გამართვის დროს? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელევიზიის თანამშრომლებს, ჯანმრთელობას უსურვებ და აგრეთვე ჩვენს ერთგულ მაყურებლებს. მე ხელთ მიჭირავს ახლა რეკომენდაცია, რომელიც შეეხება კულტურულ ღონისძიებებს, დაახლოებით ეს არის 1, 2, 3, 4 გვერდიანი ნაწილი და ალბათ მთლიანად ამ რეკომენდაციებს რომ მივყვეთ და გავაცნოთ მაყურებელს ურთულესი იქნება, მაგრამ მთავარ პუნქტებზე შეიძლება გავამახვილოთ ყურადღება. ეს არის პირველი აუცილებელი ის რომ სივრცე აბსოლუტურად მომზადებული უნდა იყოს, წინასწარ დამუშავებული უნდა იყოს, დეზინფექცია ჩატარებული უნდა კონდეს, როგორც მაყურებლის მიმღები სივრცეები, ასევე კულისები, სცენა და საგრიმიოროები. და 1 კვადრატულ მეტრზე, 5 კვადრატულ მეტრზე არ უნდა აღემატებოდეს ერთი პირი უნდა მოძრაობდეს აი 5 კვადრატზე. ეს არის ურთულესი დასაცავი შემოქმედებითი ჯგუფისთვის, მაგრამ მარტივია მაყურებლის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეხლა მოდი პირდაპირ ვიტყვი. ვილაპარაკოთ თეატრის სახეობთან დაკავშირებით და შემდეგ გადავიდეთ უკვე მაყურებელზე. ხო, კი ბატონო, სახეობებისთვის ეს ძალიან რთული დასაცავი იქნება, იმიტომ გარკვეულწილად შეუშლის შემოქმედებით პროცესს. ურთულესია პარტნიორები, მიჩვეულები არიან ერთმანეთთან ფიზიკურ შეხებას, აგრეთვე რა მოცემულობაში არიან, რა მოვლენებში არიან მსახიობები, აქედან გამომდინარე, მათ მიახლოება უწევთ, მაგრამ ამ რეკომენდაციის მიხედვით კატეგორიულად დაუშვებელია მსახიობები არათუ მიახლოება, არამედ პირისპირ საუბარი ერთმანეთთან კიდეც. ამიტომ ეს გარკვეულ შემოქმედებით პრობლემებს გამოიწვევს, მაგრამ ჩვენ სხვა გზა არ აგვაქვს, უნდა მივყვეთ რეკომენდაციას, რაც აგვაქვს მოცემული და ამ რეკომენდაციის ხრივ რაღაც ახალ გამოწვევასთან გვექნება საქმე. შეიძლება რაღაცა ფორმა ხერხიც კი მოვიფიქროთ შემოქმედებითად, როგორ შეიძლება ეს სიტუაცია და მოცემულობა გამართლდეს. ვნახოთ, მოკლედ თავარი რა არის? თავარი არის რომ დავიწყოთ მუშაობა და უკვე ამისთვის ემზადება თეატრი, რომ ხვალ და ზეგ უკვე გამოვიძახოთ მსახიობები, ის 10 კაცის შემადგენლობით უნდა იყოს. რა თქმა უნდა თქვენ აღნიშნეთ, რომ რთულია დასაცავად ეს რეკომენდაციები და გადაჭრის გზებს რა შეხედათ? აი თუ გაქვთ რამე მოფიქრებული ამას? თავარი არის რომ შევქმნათ სივრცეები, სადაც არის თეატრში სივრცეები, სადაც შეიძლება აი ეს დისტანცია მოხდეს მსახიობებს შორის და ამიტომ ძირითადი რეპეტიციები წავა ამ სივრცეებში. რაც შეეხება დარბაზს და სცენას, ჩვენ ვიცით რომ საკმაოდ დიდი დარბაზი გვაქვს და საკმაოდ დიდი სცენა არის და აქედან გამომდინარე ამ დისტანციას დავიცავთ. მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, თავარი არის რა შემოქმედებით ხარისხს მივიღებთ აქედან გამომდინარე. მე მგონი ეს ხარისხზე ასე თუ ისე იმოქმედებს, მაგრამ ვისაც უყვარს თეატრალური ხელოვნება, ვისაც უყვარს ცოცხალი პროცესი, ის მაინც დაინტერესდება და მოვა ჩვენ მსახიობებთან შესახვედრად. ბატონო, ასე დავუბრუნდეთ რეკომენდაციებს, მაშინ რომ ვახსენოთ იმ ადამიანებს რა რეკომენდაციების დაცვა მოეთხოვებათ, ვისაც სპექტაკლზე დასწრების სურვილი აქვს და რამდენად უზრუნველყოფს ამის დაცვას თეატრი? პირველი როგორც თქვენ ახლა პირბადით იმყოფებით, ჩემთან აუცილებელი პირობა ის არის რომ პირბადი იქონიოთ და მაყურებელი საჯარო სივრცეში მხოლოდ 3 საათი შეიძლება იყოს და შემდეგ უნდა დაიცალოს შენობა მთლიანად და ძირითადად მოგვიწევს ჩვენ პირველ ეტაპზე თამაში ერთაქტიანი სპექტაკლების, რომ არ გავცდეთ აი ამ დროს ხანგრძლივობას და რაღაცა პრობლემა ამ ხრივ არ შევქმნათ ხიფათი უბრალოდ მაყურებელს და არც სამსახიობო და შემოქმედებით ჯგუფს. აქედან გამომდინარე, მე მგონი რთული დასაცავი არ არის ეს ყველაფერი, საზოგადოება ასე თუ ისე ადაპტირება მოახდინა ამ სიტუაციასთან და პირბადი
ვხედავდით უკვე ის კომფორტულად ვერ ვიტყვი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასთან დონეზე ისინი მოძრაობენ ქალაქში და ქუჩებში და ასე რომ თეატრშიც დავსხდეთ პირბადით, მე მგონი ეს ვისაც უყვარს თეატრალური ხელოვნება, მათ ეს არ გაუჭირდებათ. მე იმედი მაქვს, რომ მაყურებელი არ დაფრთხება ამ რეგულაციების ფონზე და ის აქტიურად ივლის ჩვენს თეატრში. ბატონო სასო, თეატრის სამომავლო გეგმებზეც რო ვისაუბროთ, როდის შეიძლება რომ დაიწყონ უკვე რეპეტიცია, როდის შეიძლება ვიხილოთ მსახიობების სცენაზე და ასევე რეპერტუარზეც როგორია? იცით, მე გამიჭირდება კონკრეტული თარიღის თქმა, იმიტომ ეს მარტო ჩემზე არ არის დამოკიდებული, მაგრამ ერთი მინდა ვთქვა, რომ აუცილებლად სეზონი არ მინდა ისე დაიხუროს, რომ ჩვენ მაყურებელს არ შევხვდეთ და ჩვენ აი ამ კვირაშიც კი მინდა რომ გავაგრძელოთ მუშაობა სპექტაკლზე, სტუმარ მასპინძელზე და უკვე ჩაუშვათ ახალი სპექტაკლი, რომელიც პირდაპირ ეხება ამ პრობლემას, რა პრობლემის წინაშე დღეს საზოგადოება არის. მოკლედ ერთი სული მაქვს შევხვდეთ მსახიობებს და მე მსახიობებთან ერთად მაყურებელს. არ მინდა დაიხუროს სპექტაკლის გარეშე, აუცილებლად მინდა ჩვენ ან შევხვდებით დარბაზში დისტანცირებით, რა თქმა უნდა, მაყურებლებს შორის, ან ღია სივრცეში აუცილებლად და შემდეგ უკვე სექტემბერში ვნახოთ რა მოვლენებთან გვექნება საქმე, მაგრამ სექტემბერში მინდა რომ აქტიურად გააგრძელოს თეატრმა მუშაობა. აი დღეს მივიღეთ კაკრას მიწვევა სომხეთის თეატრალურ ფესტივალზე. ეს ფესტივალი არის ძალიან კარგი ფესტივალი, მაღალი დონის ფესტივალი ერთ-ერთი, სადაც ჩვენ უნდა წარვადგინოთ სპექტაკლი დონ ჟუანი. ჩვენ ვიცით ახლა მეზობელ ქვეყანაში რა მდგომარეობაც არის კოვიდთან დაკავშირებით. და იმდენად დიდი სურვილი მაქვს რომ ფესტივალში მივიღოთ მონაწილეობა, მე მგონი ჩემი დასი არ შეუშინდება რომ ჩავიდეთ სომხეთში და ვითამაშოთ სპექტაკლი. ანუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ მზად უნდა ვიყოთ ამ გამოწვევისთვის, რომელიც ახლა ჩვენ მივიღეთ და მოხარულია, ისინი არ უშინდებიან თვითონ და ფესტივალს ატარებენ და ეს მათი აბსოლუტურად სწორი პოზიცია და მთავარია ჩვენც ავყვეთ ამ მოვლენას. თეატრი კვლავ გააგრძელებს მუშაობას იმისთვის, რომ დაიპყროს საერთაშორისო თეატრალური ბაზარი, ასე ვთქვათ. მადლობა წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ. გადაცემის ამ ნაწილში საქართველოში და მსოფლიოში განვითარებული სხვა მნიშვნელოვანი სიახლეების შესახებ გიამბობთ. შეიმჩნევა დინამიკა, რომ იმატებს ეგრეთ წოდებულ მსუბუქ შემთხვევათა რიცხვი. ამირან გამყრელიძის თქმით, ქვეყანაში ეპიდსიტუაცია კონტროლირებადია. ინფიცირებულთა რიცხვის მსგავსი ზრდა კი ეკონომიკის გახსნასთან ერთად მოსაოდნელი იყო. მისივე თქმით, დღეიდან ფართოვდება რისკ ჯგუფების ჩამონათვალი, რითაც PCR ტესტირება უფრო მეტ ადამიანს შეუტარდება. ხვალიდან კორონავირუსზე PCR ტესტის გაკეთება 25 პოლიკლინიკაში იქნება შესაძლებელი. როგორც ამირან გამყრელიძემ აღნიშნა, ყოველდღიურად თებერვალში დაახლოებით 27 ტესტი ტარდებოდა. მიმდინარე მაის-ივნისში კი რიცხვი 1500-მდე გაიზარდა. მეტი რისკ ჯგუფი ერთობა ტესტირებაში. რატომ? იმიტომ რომ ეკონომიკის გახსნასთან და ზოგადად შემსუბუქების პოლიტიკასთან ერთად მზადყოფნა მეორეს მხრივ ჯანდაცვის, რომ ადრეულ ეტაპზე იქნეს გამოვლენილი ყველა ინფიცირებული, უფრო მეტი უნდა იყოს და უფრო გაფართოებული, ანუ ადამიანებს უფრო ადვილად უნდა შეეძლოთ და მოგეხსენებათ ჩვენი ყოველდღიური მოწოდება, რომ დღეს ნებისმიერი ტემპერატურით ადამიანი აუცილებელია რომ მიმართოს შესაბამის ხელების ცენტრებს და უკვე ხვალ ზეგიდან იქნება შესაძლებლობა რომ მიმართონ ასევე 25 პოლიკლინიკურ დაწესებულებას საქართველოს მასშტაბით, სადაც მათ ამბულატორულ პირობებში ჩაუტარდებათ PCR ტესტირება. დასული 24 საათის განმავლობაში საქართველოში ოფიციალური ინფორმაციით კორონავირუსის 15 ახალი შემთხვევა დადასტურდა. ერთი კი გამოჯამრთელდა. თბილისის ინფექციური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორის მარინა ეზუგბაიას თქმით, 15 ახალი შემთხვევიდან 2 სამედიცინო პერსონალია. 10 საკარანტინო სივრციდან, 1 საბურთალოს კლასტერს უკავშირდება. 2-ის დაინფიცირების წყარო კი დაუდგენელია. ბოლო დღეებში დადასტურებული შემთხვევებიდან წყაროს დადგენა დაახლოებით 10 შემთხვევაში ვერ ხერხდება. ცნობილი წყარო, უცნობი წყარო ჩვენ არანაირი განსხვავებულ ტაქტიკას არ მოითხოვს ქვეყნისგან და თითოეული მოქალაქისგან. წყარო დადგენილი იქნება და იმასთან კონტაქტი იქნება, თუ დაუდგენელი წყაროდან ინფიცირებული იქნება ადამიანი, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ რაღაცნაირად
არ ვიქცევით სწორად. ანუ არ ვაკეთებ სოციალურ დისტანცირებას და არ ვხმაროთ პირადი დაცვის საშუალებებს. დღესვე უწყებათა შორისმა საკოორდინაციო საბჭომ ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოფელ გეტაში ერთთვიანი მკაცრი კარანტინის რეჟიმი მოხსნა. სოფელი კორონავირუსის შიდა გავრცელების გამო 15 მაისს ჩაიგეთა. საერთო ჯამში ბოლნისის მუნიციპალიტეტში ოფიციალურად კორონავირუსი 180-ზე მეტ ადამიანს დაუდასტურდა. ამ დროისთვის ოფიციალური მონაცემებით ქვეყანაში კორონავირუსის 161 აქტიური შემთხვევა. სულ დაფიქსირებული 879 შემთხვევიდან კი უკვე გამოჯამრთელდა 704 და გარდაიცვალა 14. COVID-19 ინფიცირების პირველი ფაქტი საქართველოში 26 თებერვალს დადასტურდა. დღეიდან პირბადის ტარება დახურულ სივრცეში სავალდებულოა. მთავრობის მიერ გამოცემული ახალი დადგენილებით აღნიშნული ვალდებულება საგამონაკლისო სახით არ გავრცელდება 6 წლამდე ბავშვებზე, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე, ასევე იმ პირებზე, ვისაც ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო არ შეუძლია პირბადის მოხმარება. დადგენილების თანახმად გამონაკლისი გავრცელდება ისეთ მიმართულებაზე, როგორიცაა მაგალითად ლოგოპედის მომსახურება. პირბადის ტარების ვალდებულება ვრცელდება ყველა საჯარო თუ კერძო დაწესებულებების მისაღებ ოთახებში. პირბადის ტარება სავალდებულო იქნება საჯარო შეხვედრების დროს, სადაც შეუძლებელია 2 მეტრიანი დისტანციის დაცვა. ასევე ვალდებულება არ ექნებათ პრესკონფერენციის დროს მომხსენებლებს თუ რეკომენდირებული დისტანციის დაცვა მოხერხდება. პირბადის ტარების ვალდებულება გავრცელდება სავაჭრო ცენტრებში, ლიფტებსა და სილამაზის სალონებში, საგანმანათლებლო დაწესებულებებსა და საზოგადოებრივ ტრანსპორტში. სანქციები იმოქმედებს ტაქსებშიც. დარღვევის შემთხვევაში ფიზიკური პირი 20 ლარით, ხოლო იურიდიული 500 ლარით დაჯარიმდება. დარღვევის შემთხვევაში მოქალაქეებთან ერთად დაჯარიმდებიან ობიექტის მფლობელებიც. ახლად მიღებული კანონით ქორწილის, ნათლობის, დაბადების დღისა თუ ქელეხის გადახდისას 10 პირზე მეტის შეკრების შემთხვევაში ფიზიკური პირი 2000, იურიდიული კი 10000 ლარით დაჯარიმდება. შიდა ტურიზმის გახსნის პარალელურად მუშაობა საქართველოს რკინიგზამაც განაახლა. პირველი სამგზავრო მატარებელი დილის 8 საათზე თბილისიდან ბათუმის მიმართულებით გავიდა. მატარებელში ასვლამდე მგზავრები ვალდებული არიან გაიარონ თერმოსკრინინგი, ხოლო ვაგონში შესვლისთანავე დეზობარიერი, ასევე აუცილებელია ხელების სადეზინფექციო ხსნარით დამუშავება. აუცილებელია პირბადის ტარება, რომლის მოხსნის უფლება მგზავრს მგზავრობის დასრულებამდე არ აქვს. მოძრაობა აღდგა 5 მიმართულებით, პრაქტიკულად ყველა სამგზავრო მატარებელი დღის ჩქაროსნული აღდგენილია. ყველას მიმართა უმორჩილესი თხოვნით, რომ შეეცადონ მაქსიმალურად ონლაინ შეიძინონ ბილეთები. მატარებელში შესვლისას ყველა მგზავრს გაეზომება სიცხე, ის გაიული სპეციალურ დეზობარიერს. მატარებელში შესვლისას ამის შემდეგ ხელი უნდა დაიმუშაოს აუცილებლად ასევე ხსნარით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა მგზავრს ეკეთოს პირბადე და მხოლოდ პირბადით ექნებათ მათ უფლება, რომ იმგზავრონ. მთელი მგზავრობის განმავლობაში მგზავრმა არ უნდა მოიხსნას პირბადე. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილის პატა იმნაძის განმარტებით, მატარებლით მგზავრობა დღეს ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხოა, რადგან მისი განმარტებით ბილეთების სახელობითი სიების მეშვეობით მგზავრების კონტროლი გაცილებით მარტივია. მატარებლის ფუნქციონირება საქართველოში 31 მარტს შეწყდა. საქალაქთაშორისო ტრანსპორტით გადაადგილება ქვეყანაში 8 ივნისიდან იყო შესაძლებელი, თუმცა რკინიგზას მუშაობის განახლების უფლება 1 კვირის შემდეგ 15 ივნისს მიეცა. საქართველოში შიდა ტურიზმი განახლდა. დღეიდან ადგილობრივებს უკვე შეუძლიათ ესტუმრონ საქართველოს სხვადასხვა მხარეში მდებარე დაცულ ტერიტორიებს, ძეგლებს და კურორტებს. ისარგებლონ სასტუმროებით, რომლებიც აღჭურვილი და მოწყობილია უსაფრთხოების წესების შესაბამისად. დღეიდან აღდგება შიდა რეგულარული ფრენებიც. მოგზაურებს კორონავირუსის პრევენციისთვის დადგენილი წესებით ხელმძღვანელობა მოუწევთ. გიდების საინიციატივო ჯგუფის ხელმძღვანელის ალექსანდრე გიორგაძის თქმით, შიდა ტურიზმის ამოქმედებისთვის ნაწილობრივ არის მზად. თავარ პრობლემად კი რჩება ის, რომ სასტუმროების ინსპექტირება ძალიან ნელა ხორციელდება. მან ასევე გითხრა, რომ დღეს პარლამენტარები კახეთის ტურზე ყავდა მიწვეული და არსებული რეგულაციების დაცვის შემდეგ მათ გარკვეული რეკომენდაციების გადახედვა არ გამორიცხეს. და არც ერთ სასტუმრო ცენტრს რეგიონში ის ბევრი არის 30-მდეა და სასტუმრო სახლს მეთოდოლოგიას აქვს შემოწმება არ გაუძლო. ხალხი მოიმზადა, იყიდეს ეს დეზობარიერები, თერმომეტრები და ასე შემდეგ, მაგრამ ტურისტებს ვერ იღებენ, იქნა გამომდინარე, რომ ჯერ კიდევ არ აქვს ეგრეთწოდებული ასოციაციის. თბილისი უნდა ყოფილიყო ალბათ ყველაზე ბოლო სადაც უნდა მისულიყო კომისია. ჯერ უნდა დაეწყოთ ზუსტად რეგიონებიდან და ყველაზე შორს, ასე ვთქვათ, ველად მისაწვდომი რეგიონები, როგორც არის ხევსურეთი, თუშეთი, სვანეთი, რაჭა, სამცხე-ჯავახეთი, ზემო აჭარა, ეს უფრო მნიშვნელოვანია, რადგან ამათ ჭირდებოდა პირველებში, რადგან ეხლა თბილისი ცოტა ეხლა
სასაცილებლად შიდა ტურიზმში თბილისის დადგმა. რამდენი სასტუმრო შეძლებს შიდა ტურისტების მომსახურებას და რამდენმა გაიარა რეგისტრაცია. ამაზე შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსმა ბექა ფერაძემ საკოორდინაციო სხდომის შემდეგ ისაუბრა. დღეის მდგომარეობით ჩვენ განახორციელეთ და დარეგისტრირებული არის ჩვენ ბაზაში 919 კომპანია სასტუმრო, 150 კომპანიას სასტუმროს უკვე მიენიჭა მუშაობის ნებართვა. 175-მა ამ ეტაპზე ვერ დააკმაყოფილა, ხოლო დანარჩენმა დროებით ითხოვა ვადა იმისთვის, რომ განხორციელდეს ინსპექტირება რამდენიმე დღეში, როდესაც ჩვენი სრულად დააკმაყოფილებელი მოთხოვნებს. Საქსტატის მიხედვით 2020 წლის პირველი კვარტალის მონაცემებით წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით შიდა ტურისტული ვიზიტების საშუალო რაოდენობა 8.6%-ით შემცირდა და 430.200 შეადგინა. მეორე კვარტალის მონაცემები ჯერჯერობით უცნობია, რაც შეეხება საერთაშორისო ტურიზმს, მისი გახსნა 1 ივლისი გეგმება. ჯერჯერობით კვლავ უცნობია რა რეგულაციები იმოქმედებს ევროკავშირის მხრიდან მესამე ქვეყნებთან ტურისტული მიმოსვლისას. ამაზე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა ისაუბრა. მარიამ მკვლევიშვილის თქმით, მოლაპარაკებები გერმანიის მთავრობასთან მიმდინარეობს. ევროკავშირის ყველა ქვეყანა ივლისის დასაწყისამდე ხსნის მხოლოდ ევროკავშირის ქვეყნებს შიგნით და მოგეხსენებათ, რომ მათ შორის გერმანია, რომელმაც თქვა, რომ არათუ მესამე ქვეყნებს არ გაუხსნის, არამედ გაახანგრძლივა ზოგადად საერთაშორისო საზღვრების გახსნა 31 აგვისტომდე, არ მოიაზრებს არათუ მხოლოდ საქართველოს, არამედ არც ერთ ქვეყანას, რომელიც არ არის ევროკავშირის წევრი ქვეყანა. ჩვენ ძალიან წარმატებით გვაქვს მიმდინარე მოლაპარაკება გერმანიის მთავრობასთან, სადაც მათი გამოყენებული ნდობა საქართველოსადმი როგორც უსაფრთხო მიმართულების ძალიან მაღალია. ჯანდაცვის სამინისტროს შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის ხელმძღვანელის ბექა ფერაძის განმარტებით, რესტორნები არ იცავდნენ რეკომენდაციებს, რითიც მოქალაქეების ჯანმრთელობა საფრთხის ქვეშ დგებოდა. მისი თქმით, 2 თვეში 11.400 ბიზნესი შემოწმდა. ახლა კი უკვე მათი სანქცირება გახდა აუცილებელი. პირველი ეს ნაბიჯი გადავდგით, იმიტომ რომ მოხდარიყო და იყოს პრევენცია და მეორე კეთილსინდისმიერი მეწარმე, რომელიც იცავს იმ სტანდარტებს სარესტორნო ბიზნესში, იცავს სტანდარტებს 6 ადამიანზე მეტ არ განათავსებს მაგიდასთან და ასე შემდგომ, იყო არაკონკურენტულ გარემოში, ვინაიდან ერთი იცავს და ჩვენ ნახეთ და თითოეულ ჩვენ გამონახა ის ფოტო-ვიდეო რაც გავრცელდა სოციალურ ქსელებში, როდესაც უკვე დარღვეული იყო ყველანაირი სტანდარტი. საბერძნეთი უცხოელი ტურისტების მიღებას იწყებს. სამთვიანი პაუზის შემდეგ საბერძნეთში აეროპორტებმა მუშაობა განაახლეს. ვიზიტორებს აეროპორტშივე ჩაუტარდებათ ტესტი კორონავირუსზე. ქვეყნის პრემიერ-მინისტრის განცხადებით, საბერძნეთში გარკვეული აქტივობები მიმდინარე ზაფხულს ნებადართული არ იქნება. აზერბაიჯანის რამდენიმე ქალაქში კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით დაწესებული კარანტინის წესები გამკაცრდა. 14-დან 16 ივნისამდე რამდენიმე ქალაქში სრული იზოლაცია გამოცხადდა. არსებული შეზღუდვა იმოქმედებს ბაქოშიც. მოსახლეობა საცხოვრებელი სახლების დატოვებას მხოლოდ გადაუდებელი საჭიროების შემთხვევაში შეძლებს. გადაცემა ამით დასრულებულია. მადლობა რომ გვიყურებთ. საქართველო პანდემიის პირისპირ. COVID-19 ქვეყანასა და ქვემო ქართლის რეგიონში. მხარის 7-ვე მუნიციპალიტეტი. ყოველ დღე 19 საათზე TV4-ის ჟურნალისტები მოგიყვებიან საქართველოსა და ქვემო ქართლის რეგიონში განვითარებული მოვლენების შესახებ. ღია ეთერის სპეციალური გამოშვება TV4-ზე. უსმინე შენი ქალაქის რადიოს FM 978. კროკობეთის EGT სლოტებში 5+1 დაბრუნდა. ითამაშე EGT სლოტები და მიიღე ყოველი მე-6 სპინის საჩუქრად. krokobet.com გაერთე უსასრულოდ.
ლონდონშიც კი მომიწია სწავლის გაგრძელება იმისათვის, რომ გამეგო პანდემიის დროს როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი. დიახ, უნდა იჯდეს სახლში. თქვენს ჩემო ძვირფასო ადამიანებო, იყავით სახლში, ჩართეთ პოზიტივი და უბრალოდ ისიამოვნეთ სახლში. პოზიტივი. მოძებნეთ თქვენი რეგიონის ყველა საკაბელო ქსელში. ქალაქ რუსთავის წმინდა 13 ასურელი მამის ეკლესიასთან არსებული სამხატვრო სკოლა არტყერა აბიტურიენტებს, მოსწავლეებსა და მოყვარულებს ხატვის შესასწავლად იწვევს. ხატვა, ფერწერა, გრაფიკა, გამოყენებითი ხელოვნება. მისამართი: რუსთავი, მეგობრობის გამზირი ნომერი 8, სამხატვრო სკოლა არტყერა. ტელეფონი: 574 711 116. ტექნიკის განახლებული მაღაზია ატომი. საუკეთესო შემოთავაზება, როგორც ინდივიდუალური, ასევე კორპორატიული მყიდველისთვის. სანდო და მრავალწლიანი გამოცდილების მქონე პერსონალი. ჩვენთან შეიძინეთ კომპიუტერული ტექნიკა, მაკომპლექტებლები, ნოუთბუქები, ტელეფონები, პლანშეტები, საბეჭდი მოწყობილობები, პერიფერია, აქსესუარები, სახარჯი მასალები და მრავალი სხვა. ატომში შეგიძლიათ შეუკვეთოთ თქვენთვის სასურველი ტექნიკა. ერთგული მომხმარებლებისთვის განსაკუთრებული ფასდაკლება მოქმედებს. მისამართი: შარტავას 17-ია, ლეონძისა და მესხიშვილის გადაკვეთა. ტელეფონი 25 34 34. Crocobet.com-ზე ყოველდღიური ლაივ გათამაშება დაიწყო. ითამაშე რაც გინდა. დააგროვე ბილეთები. დამოიგე წილის 300,000 ლარიდან ყოველდღე. უყურე გათამაშებას ტელეკომპანია ფორმულაზე და Crocobet-ის Facebook-ის გვერდზე. crocobet.com. გაერთე უსასრულოდ. რა უნდა აკეთო ამ დროში კაცმა? მაგალითად მოიმარაგე ნაზუქი, მოიმარაგე ცოცხალი, გაკიდე ჰამაკი ერთი კუთხიდან მეორე კუთხეში სახლში, წამოწექი და უყურე პოზიტივის. დარჩი სახლში და უყურე პოზიტივის უკვე ტელევიზორში. პოზიტივი. მოძებნეთ თქვენი რეგიონის ყველა საკაბელო ქსელში. მინა შენი ქალაქის რადიოს FM 97 და 8